ერთი დღე საქართველოს ნაკრების თამაშამდე ქართველ ფეხბურთელებს ევრო 2024-ზე წარმატებას უსურვებს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის დარწმუნებულია, რომ ქართველი ფეხბურთელები ისეთივე თავდადებითი ასპარეზებენ, როგორც მოიპოვეს ჩემპიონატის საგზური. მთავრობის ხდომაზე ირაკლი კობახიძემ ბიუჯეტის ცვლილებებზეც ისაუბრა, მისი ინფორმაციით ეკონომიკური ზრდა იძლევა შესაძლებლობას ქვეყნის ფინანსური დოკუმენტის მოცულობა გაიზარდოს. ანა ბროლაძე გვირთება ამ თემებით ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. მოგესალმები ლიზა, მივესალმები მაყურებელს და დავიწყოთ იმ თემით, ალბათ რაც არის ყველასთვის მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ამ ეტაპზე, როდესაც ხვალ საქართველოს საფეხბურთო ნაკრები პირველად ითამაშებს ევროპის ჩემპიონატზე და პირველი თამაში შედგება თურქეთის ნაკრებთან. სწორედ პირველი იქნება ეს შესაძლებლობა, როდესაც ქართული ჰიმნი გაჟღერდება ამ მასშტაბის ჩემპიონატზე. ისტორიული ფაქტია ეს, ბუნებრივია, და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღევანდელი მთავრობის ხდომის ფორმატში გაკეთებული განცხადებები ბუნებრივია გამოიყენა იმისთვის, რომ საქართველოს საფეხბურთო ნაკრებისთვის ესურვა წარმატებები. მან თქვა, რომ ქვეყნის მთავრობა მე შეიტანა წვლილი იმაში, რომ მაქსიმალურად ბევრი გულშემატკივარი ყოფილიყო გერმანიაში ჩასული სტადიონზე და არა მხოლოდ საქართველოს თურქეთის ნაკრების თამაშზე, არამედ იმ თამაშებზე, რომელიც აქვს დაგეგმილი ჩვენი ქვეყნის საფეხბურთო ნაკრებს. ფრენები არის სუბსიდირებული და ძალიან მნიშვნელოვანია გულშემატკივრობა, გამხნევება და კიდევ ის, რომ საქართველოს ჰიმნი პირველად გაჟღერდება ევროპის ჩემპიონატზე. ხვალ საქართველოს ნაკრები იწყებს ასპარეზობას ევროპის ჩემპიონატზე. ეს არის დღე, რომელსაც თითოეული ჩვენგანი ველოდით მრავალი წლის განმავლობაში და კიდევ უფრო მძაფრად ბოლო სამი თვის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მოიპოვე ჩვენ ევროპის ჩემპიონატის საგზური და პირველად ისტორიაში ხვალ ევროპის ჩემპიონატზე, უმაღლესი რანგის ტურნირზე, საფეხბურთო ტურნირზე აღიმართება საქართველოს დროშა, აღშერდება საქართველოს ჰიმნი და წარმოუდგენელი ემოცია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თითოეული ჩვენგანისთვის, თითოეული გულშემატკივრისთვის, თითოეული ქართველისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 10000-ზე მეტი ქართველი გულშემატკივარი დაესწრება თითოეულ მატჩს. ამაში ჩვენი მოგზაურობული წვლილი ჩვენც შევიტანეთ ფრენების სუბსიდირებით და მოხარული ვარ, რომ ძალიან დიდი წარმატებით განხორციელდა ეს პროექტი. 195 ევრო იყო ბილეთის საფასური, რამაც გაუადვილა, გაუმარტივა ბუნებრივია ჩვენს გულშემატკივრებს გერმანიაში მოგზაურობა და თამაშებს დასწრება. რა თქმა უნდა, წარმატებას უსურვებ ბიჭებს. დარწმუნებული ვარ, რომ ისეთივე თავდადებით ითამაშებენ ისინი ევროპის ჩემპიონატზე, როგორი თავდადებითაც მოიპოვეს ევროპის ჩემპიონატის საგზური ჩვენ საამაყო ფეხბურთელები და მათ მინდა უსურვო გამარჯვებები. ასევე ჯგუფიდან გასვლა, დარწმუნებული ვართ, რომ მათი შინით ისინი აუცილებლად შეძლებენ და მიაღწევენ ამ ძალიან მნიშვნელოვან წარმატებას. მე მინდა პირველ რიგში ჩვენს ნაკრებ გუნდს, ფეხბურთში ჩვენს ეროვნულ ნაკრებს ძალიან დიდი წარმატებები უსურვო უკვე ხვალიდან. ეს ისტორიული ასპარეზობა ამ ჩემპიონატზე გამოსვლა, ეს იყო ყველა თაობის ნატრა, რომ ჩვენს ფეხბურთელებს ევროპის ჩემპიონატზე ეასპარეზათ და ეს ნანატრი დღეც დადგა. ყველა ასაკის, ყველა თაობის ადამიანი განირჩევლად წარმომავლობისა და სქესისა, სულ პატარებიდან დაწყებული ჩვენი ხანდაზმულებით გულშემატკივრობთ ჩვენს ნაკრებს და დარწმუნებულებიც ვართ, რომ ისინი არაერთ გამარჯვებას დადებენ და საქართველო მათით მორიგჯერ იამაყეს. დიდ წარმატებებს უსურვებ მათ. სპორტის გარდა დღეს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ეკონომიკურ ცვლილებებზე, იმის გათვალისწინებით, რომ მისი განცხადებით საქართველოში არის ეკონომიკური ზრდა და მომავალი წლის ბიუჯეტი 360 მილიონი ლარით გაიზრდება. ეს თანხები გადანაწილდება სხვადასხვა უწყების მიმართულებით და გაიზრდება ჯანდაცვის, განათლების, კულტურის, თავდაცვის და რეგიონული განვითარების სამინისტროების ხარჯები და სწორედ მაგალითად ხარჯები, რომელიც გადანაწილდება და გაზრდილი დაფინანსება ექნება განათლების სამინისტროს, სწორედ ვარაუდოთ ამ გაზრდილი შემოსავლიდან მოხდება პედაგოგებისთვის სახელფასო ანაზღაურების ზრდა და ამაზეც ისაუბრა დღეს პრემიერ-მინისტრმა. მისი განცხადებით 52000 მასწავლებელი ყავს ქვეყანას და ინდივიდუალურად სტატუსების მიხედვით მოხდება ამათი ყოველთვიური შემოსავლის, ასე ვთქვათ, გაზრდა და იქნება ეს დამოკიდებული მას პედაგოგთა სტატუსზე, 200 ლარიდან 700 ლარის ჩათვლით, იმის მიხედვით, თუ რომელი პედაგოგი რომელ კატეგორიის სტატუს
თავისუფლობს მათიანას ღაურებას გაიზრდება მთავრობის მეთაური ამბობს რომ განათლება არის ის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული მიმართულება რომელიც მთავრობის დღის წესრიგში აქტუალური იქნება ასევე მომავალი წლების განმავლობაში სადაც გვაქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა პირველი 4 თვის განმავლობაში დაფიქსირდა 9%-იანი ზრდის მაჩვენებელი და ეს ყველაფერი გვაძლევს ჩვენ ბიუჯეტის გაზრდის შესაძლებლობას მოლოჩევა შესაბამისულებები ბიუჯეტში და წელს დაგვემატება 360 მილიონი ლარი ეს ზრდა განაცხადდება არსებითად ისეთ სფეროებში როგორიც არის ჯანდაცვა განათლება კულტურა თავდაცვა ასევე რეგიონული განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა არსებული ეკონომიკური ზრდის ტემპის შენარჩუნება კიდევ უფრო მეტად ზრდის დაჩქარება რაც პირდაპირ აისახება ბუნებრივია ბიუჯეტზე ამა წლის 1 ივლისიდან ამოქმედდება მასალებლების შრომის ანაზღაურების ახალი სქემა და საშუალო ზრდა იქნება 500 ლარი აქედან 52000 მასწავლებელი ჩვენს საჯარო სკოლებში აქედან 37000 მასწავლებელს რაც არის მთლიანად მასწავლებლების კონტინგენტის 50% ანაზღაურება გაიზრდება სუმცირე 500 ლარით მათ შორის მასწავლებელთა გარკვეულ კატეგორიას გაიზრდება 100 ლარით და მეტით შრომის ანაზღაურება დაახლოებით 25% გაიზრდება ანაზღაურება სუმცირე 300 ლარით ყველა პედაგოგს გაიზრდება სუმცირე 200 ლარით შრომის ანაზღაურება ეს არის ანაზღაურების მნიშვნელოვანი ზრდა ირაკლი კობახიძე დღეს ასევე გამოეხმაურა ლონდონის კრისტის აუქციონზე იოანე ზოსიმეს ხელნაწერის შეძენის ფაქტს რომლის ამ შემთხვევაში შენაძენის ავტორი იყო ბიძინა ივანიშვილი და მან მადლობა გადაუხადა ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეს და პარტიის დამფუძნებელს ქველმოქმედების მორიგი ფაქტისთვის რომელსაც ის წევს ქვეყნის წინაშე მადლობა ანა ბროლაძე იყო პირდაპირ ეთერში